Პირველამდე ეტევე პირველის პირდაპირ ეთერში მე ჟურნალისტი ნინო არაზაშვილი ვიმუშავებ. საუკუნეების განმავლობაში კაცობრიობა სიცოცხლის ელექსირის შექმნისკენ ისწრაფვოდა. მართალია ალქიმიკოსებმა მსგავსი უნიკალური პროდუქტი ვერ შექმნეს და ყველაფერი ოქროდ ვერ აქციეს. თუმცა ქიმიის დარგი მნიშვნელოვნად განავითარეს. ელექსირი, ასე ქვია ინოლაბის პირველ უნიკალურ პროდუქტს, ეკოლოგიურად სუფთა ხსნარს, რომელიც ადამიანისა და გარემოს სადეზინფექციოდ გამოიყენება. ელექსირის მაღალტექნოლოგიურმა საწარმომ ახლახან ამერიკის შეერთებული შტატების კვების უსაფრთხოებისა და სანიტარული დაცვის კონტროლი გაიარა წარმატებით და ხარისხის სერტიფიკატის მფლობელი გახდა. კომპანიის თანადამფუძნებელი გიორგი ზვიადაძე გვიამბობს ახლა უფრო მეტს. რამდენადაც ვიცი ის უკრაინიდან გვერთვება. მოგესალმებით, გამარჯობათ, მადლობა, რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას და რაც თავარია, გილოცავთ ამ სერტიფიკატს, ეს მირჩევნია თქვენ აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, რას ნიშნავს ქართული პროდუქტისთვის. კოლეგებს, მაყურებლებს, რაც თავარია, მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. დიახ, ჩვენ ძალიან ამაყი ვართ დღეს, იმიტომ რომ სოფლიოში ყველაზე მაღალი რანგის სერტიფიკატი წყლის გასუფთავების და სურსათის უნებლობის კუთხით, ეს არის HASPI და NSF-ი, რომელიც ორივე ჩვენ გვაქვს. ახლა, რა თქმა უნდა, მაყურებლისთვის იქნება საინტერესო გაარკვიოს, თუ რა არის ეს. მაგალითს მოგიყვართ, იმიტომ რომ ხშირად მაგალითით უფრო უკეთ გებულობთ ხოლმე სათქმელს. ვთქვათ, ავიღოთ რომელიმე დიდი ქალაქი, არა აქვს მნიშვნელობა, სოფლიოს დონის დიდი ქალაქი და წარმოიდგინეთ, რომ ყოველდღიურად 10 მილიონი ტონა წყალი უნდა გაიფილტროს იმისათვის, რომ ონკანში ევროპული ხარისხის სუფთა წყალი მივიღოთ. რატომ არ მომყავს ქართული მაგალითი? იმიტომ რომ არ მინდა ვინმესთვის მტკივნეული იყოს ის რეალობა, რაშიც ხანდახან ზოგიერთი პოსტსაბჭოთა ქვეყანა არსებობს. ახლა უკრაინაში იმიტომ ვართ, რომ საქართველოს შემდეგ უკრაინაში ვაკეთებთ იგივე წარმოებას, მაგრამ მივყვები ნაბიჯ-ნაბიჯ. ესე იგი, NSF-ი არის სერტიფიკატი, რომელიც ჩვენ გვაძლევს საშუალებას მთელს მსოფლიოში, რომელ ქალაქშიც გვინდა, თუ კი კომერციულად მოველაპარაკებით ქალაქის წყლის გასუფთავების სახელმწიფო ან კერძო კომპანიებს, ელექსირით მოვახდინოთ წყლის გასუფთავება. წყალი ძალიან მნიშვნელოვანი რომ არის, ყველა მიცის და ჩემგან არავის ესწავლება. მოგახსენებთ, რომ ონკანში წამოსული წყალი ძალიან დიდ გავლენას ახდენს ადამიანებზე, მათ ჯანმრთელობაზე და სხვა, და როგორ იქნება წყალი გასუფთავებული, როგორ იქნება უსაფრთხო წყალი ონკანში, ეს ძალიან დიდ ეკონომიკურ და ჯანმრთელობის ესე იგი ეფექტს გვაძლევს. ამიტომ ჩვენ დღეს უკვე მთელ მსოფლიოში გვაქვს გზახსნილი იმისათვის, რომ გავაკეთოთ წყლის დეზინფექცია მთელი სისტემის სხვადასხვა ქალაქში. დაინტერესდა თუ არა უკვე რომელიმე ქვეყანა, გაქვს თუ არა კომუნიკაცია და მოლაპარაკებები რა სტადიაშია ქვეყნებთან, მათ შორის რასაკვირველია საინტერესოა საქართველოში შესაბამის სტრუქტურებთან? დიახ, საქართველოში ჩვენ გვქონდა შაშანწინ, მე პირადად მქონდა საუბარი საქართველოს სახელმწიფო წყალმომარაგების კომპანიასთან. გარკვეული ბარიერები შეგვდა, მაშინ ჯერ კიდევ სერტიფიკატი არ ქონდა და ალბათ სანდოობაც ნაკლები იყო. დიდი იმედი მაქვს, რომ საქართველოშიც დაინტერესებიან, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია და დიდი მადლობა მინდა თქვენ ეთერით უთხრა თურქეთის ელჩს საქართველოში, რომლის დახმარებითაც ჩვენ სტამბოლშიც კი ქონდა შეხვედრები, 4 მილიონი ტონა წყლის გასუფთავება ხდება თურქეთში. საუბრობთ უკრაინაში, საუბრობთ კიდე სხვა ქვეყნებში, რა თქმა უნდა, მათ შორის ევროპულში, იმიტომ რომ ჩვენი ტექნოლოგია ფართოდ მიღებულია ევროკავშირში. ახლა უკვე ამერიკული სერტიფიკატი დაგვეხმარება, რომ ზერა და ურთიერთობა გვაქვს. და ასევე დიდი მადლობა ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტროს, ძალიან გვეხმარება. რას გულისხმობს წყლის გასუფთავება ელექსირით? შეგიძლიათ აგვიხსნათ პროცესი მაგალითად, ეს როგორ მოხდება, ვთქვათ? ნინო, ძალიან დიდ პატივს გცემ. ძალიან ხშირად ესეთი კვალიფიციური კითხვები მოითხოვს ხოლმე ძალიან კარგი ცოდნა სხვადასხვა საკითხში და რაც უფრო კარგი სწორ კითხვას ვამთ, მით უფრო დიდ მადლიერებას ჩემგან რა თქმა უნდა იღებ. ძალიან სწორი კითხვა არის. პროცესი ასეთი გახლავთ, რომ წყალი რამოდენიმე დონის გაფილტრას გადის. პირველ რიგში ეს წყალსატევებში, ანუ სადაც წყალი გროვდება, იქ რო წყალი დაგროვდება, პირველად ფიზიკურად თუ რამე აქვს, იმისგან იწმინდება. ანუ აი ვთქვათ რაღაცა ბალახია ან რაღაცა სხვა არის, ეს პირველი გასუფთავება, ამასთან ჩვენ შეხება არ აქვს. ამის შემდეგ უკვე ხდება
დოზატორის აპარატის დახენება ძალიან დიდი ინდუსტრიული დოზატორის აპარატებია, მსოფლიოს საუკეთესო მწარმოებელია იტალიური კომპანია ერთ-ერთი, ასევე ჰოლანდიური და სხვა, ნუ ჩვენ თანამშრომლობთ საუკეთესო ხარისხის მწარმოებელ კომპანიებთან. Და ამ დოზატორით ხდება მილებში, რომ წყალი უნდა გავიდეს ძალიან დიდი რაოდენობით, აი 4 მილიონი ტონა დღეში, წარმოიდგინეთ რა რაოდენობაზეა საუბარი, მასში ელექსირის ბიოსადეზინფექციო საშუალებების დამატება შესაბამისი დოზირებით. ანუ აპარატი, ინდუსტრიული აპარატი ჩვენ ვარკვევთ წყალი რა ხარისხის არის, სანამ გავასუფთავებ და ვიცით რა ხარისხი უნდა მივიღოთ, რა არის მაგალითად ევროპული სტანდარტი. და ამ ევროპული სტანდარტის ხარისხის მისაღებად უკვე ჩვენი აპარატი, ჩვენი დოზატორით აწვდის შესაბამისი რაოდენობის კონცენტრატს, ელექსირის კონცენტრატს. და შერეული ეს კონცენტრატი, შერეული წყალში ახდენს პირველი სალმონელას და ლეგიონელას, ენტეროკოკის, ეშერიხია კოლის მოსპობას, რაზეც უკვე ლაბორატორიული კვლევები გვახდა მთელმა ქვეყანამ, იცის ორასჯერ მოაქვს ეს ტელეეთერითაც მათქვამი, ჩვენ საიძეც გვიდებს ლაბორატორიული კვლევები ამის შესახებ, ძალიან ავტორიტეტული, არა მხოლოდ ვთქვათ ჩვენი მეზობელი ძალიან პატივსაცემი ქვეყნებში გაკეთებული, არამედ აი მსოფლიო ტოპ ლაბორატორიებში გაკეთებული ლაბორატორიული კვლევები. და ონკანში რო წყალი მოდის, სტანდარტი რაც უნდა არსებობდეს ევროკავშირის უმაღლესი სტანდარტი, იმ სტანდარტის წყალს მივიღებთ ონკანში. ახლა ჩვენ მთლიან წყლის სისტემაზე რო ვსაუბრობთ, ასევე სასტუმროები, აი საქართველოსაც არის სასტუმროები, რომელსაც ჩვენ ემსახურებით და დიდი მადლიერება და პატივისცემა მათ რო სწორი არჩევანი დააკეთეს. სასტუმროებში რო სუფთა წყალი უნდა მოდიოდეს, რომ წყალი თუ არ არის გასუფთავებული, შეიძლება თვის ჩვენა დააწყებნოს ადამიანს, კანი გაუბრზიანოს. მოგეხსენებათ, უფრო ცუდი შედეგები შეიძლება მოიტანოს თუ სალმონელა, ლეგიონელა, ენტეროკოკი, ეშერიხია კოლი, ნაწლავის ჩხირი და სხვა მავნე ცოცხალი ორგანიზმები არის წყალში. ელექსირი ამათ სწობს, არა იმიტომ რომ მე ვამბობ ანუ გვინდა ჩვენს გავაკეთოთ, ლაბორატორიულად დადასტურებული კვლევებით ბრიტანეთში, გერმანიაში, იაპონიაში, ამერიკაში, კანადაში და სხვაგან. ბატონო გიორგი, რა არის ეს ელექსირი? მოდით აუხსენით ჩვენს მაყურებელს, ან ვინ იმუშავა მაგალითად მის რეცეპტზე? დიახ, ძალიან ხშირად ჩემთვის ძალიან რთულია ხოლმე, რომ ეს საკითხი სწორად აღვნიშნოთ და მადლობა, რომ ამის საშუალება მეძლევა. ესე იგი, პირველად წყლის ელექტრო ვალენტობის შესახებ ფარადეიმ იყოს ისეთი ცნობილი მეცნიერი, რომელმაც ჯერ კიდე მე 18 საუკუნის ბოლოს, ესე იგი, ბრძანა, რომ წყალს გააჩნია ელექტროვალენტობა. ამის შემდეგ უკვე ბევრი კვლევა ჩატარდა იმ შესახებ, რომ წყალი რამდენად შეიძლება დაიმუხტოს. 1980-იანი წლების დასაწყისში გერმანიაში, საბჭოთა კავშირში, სხვა ქვეყნებში დაიწყო კვლევები და პირველი პატენტები გამოჩნდა წყლის ელექტროლიზის შესახებ. შემდეგ უკვე CERN-ში, შვეიცარიაში უმაღლესი დონის კვლევები ჩატარდა, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჩვენ ამ წუთას ეს ტექნოლოგია რაც ჩვენ გვაქვს, ჩვენი მოგონილი არ არის. ჩვენ შევისყიდეთ, ჩვენ გვაქვს დაპატენტებული ტექნოლოგია, ჩვენ ვართ მფლობელები და ვაწარმოებთ როგორც დანადგარებს, ანუ ინდუსტრიულ დანადგარებს, ასევე კონცენტრატებს და ასევე საბოლოო პროდუქტებს. ანუ ელექტრი არის ელექტრომუხტებით გამდიდრებული სითხე, რომელიც დენი, აი წარმოიდგინეთ მარტივ ენაზე რო ვთქვა, ყველამ რო გაიგოს, ელექტრომუხტები ურტყამს და კლავს მავნე ცოცხალ ორგანიზმებს. ეს არის მთელი ძირითადი ნაწილი, არა საიდუმლო ნაწილი, ვთქვათ კომერციული საიდუმლოება, რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს, ვისი გასაჯეროებაც შემიძლია იმას მოგახსენებთ, რომ ეს არის ელექტროლიტების მსგავსი ელექტრომუხტებით გამდიდრებული სითხე, რომელიც დღესდღეობით არის 40 პროდუქტის სახით ჩამოყალიბებული. ალბეგული ჩვენ გვაქვს პროდუქტები საკვების სადეზინფექციოთ, აი სახლში რომ საკვები მოგვაქვს და გვინდა რომ დავამუშაოთ მაღაზიიდან მოტანილი, ჩვენი პროდუქტი არის საკვებ თავსებადი. ანუ ჩვენი პროდუქტით რომ დავამუშაოთ, მე გარეცხა აღარ ჭირდება, შეიძლება ადამიანმა პირდაპირ მიიღოს. ასევე გვაქვს პროდუქტები ბავშვებისთვის, რომ ბავშვებს დავამუშაოთ, ნაკაწრებისთვის გვაქვს, ჭრილობებისთვის და ნაკაწრებისთვის. ისე როდესაც საუბრობთ ამ სითხის რაღაცნაირ ეკოლოგიურობაზე, უსაფრთხოებაზე, ბავშვები, თქვენ თვითონ წამოჭერით ეს თემა, რამდენად უსაფრთხოა ის ბავშვებისთვის? გულისხმობ, რომ რადგან ამდენი დასახელების პროდუქტი გამოდის ელექსირის ბრენდის ქვეშ და მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ ეს არის ნებისმიერი ადამიანის თუ საგნების ზედაპირის დასამუშავებელი, ასევე ჰაერის გამწმენდი, ამაზე ცალკე კითხავთ. რამდენად უსაფრთხოა ეს პროდუქტები ბავშვებისთვის?
ამისთვის? Ai moxtes twalshi, qurshi, ar vitsi, tsqirshi. Sakartvelos da Evrokavshiris higienis institutebis dasqmit absoluturad usaptqoa. Ეს არ შეიცავს, ეს არ არის ქიმიური, მაგნე ქიმიური შენაერთები, ეს არის ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტი, ჩვენი პროდუქტები შეტანილია შვეიცარიის, გერმანიის და ავსტრიის InfoXGen-ის კატალოგში, ეს არის ბიოწარმოებელი, ბიოპროდუქტების კატალოგი და იქ არის შეტანილი ოფიციალურად ყველა შეუძლია ამის ნახვა და ჩვენ, რა თქმა უნდა, ვენდობით და ზუსტად ვიცით და ვენდობით საერთაშორისო აღიარებას მხოლოდ და არა იმას, რომ ჩვენ გვინდოდეს რამე, აბსოლუტურად უსაფრთხოა საბოლოო პროდუქტი ბავშვებისათვის, თუ კი ის მოხდება კანზე პირისღრუში თვალში, რეკომენდაცია არის, რომ გამდინარე სუფთა წყლით უნდა ჩამოიბარო. Ანუ ტოქსიკური არ არის, მომწამლელი არ არის, არ იწვევს მოწამვლას და არ იწვევს რაიმე დაავადებას. იცი, ჩვენი მაყურებელი ახლა ხედავდა კადრებს, საილუსტრაციო მასალას, რომელიც თქვენთვის მოვამზადეთ, სადაც ჩანს, რომ არსებობს სპეციალური მოწყობილობა, ამის პრეზენტაცია ჩვენს გადაცემაშიც შედგა, თქვენ შორის ახალი კორონავირუსის გამოჩენისთანავე ჩვენ სადეზინფექციო საშუალებებზე და მიგვეწოდებინა ინფორმაცია მაყურებლისთვის. Და მინდა კითხოთ ერთი რამ. გარდა იმისა, რომ ვამუშავებთ, შეიძლება დამუშავდეს ადამიანის სხეულის ზედაპირი, სხვადასხვა საგნების ზედაპირები, ვიცი რომ სადეზინფექციოთ გამოსადეგარია ტრანსპორტისთვის, სხვადასხვა ოფისების ზედაპირების დასამუშავებლად და ასე შემდეგ, ჰაერსაც ასუფთავებს. ხო, ეს სპეციალური მოწყობილობა, რომელიც იწევს აორთქლებას ელექსირის და ფანტოას სივრცეში, ხო, რაღაც კონკრეტულ სივრცეში. აი, როდესაც ახლა ჩვენ COVID-თან ერთად ვცხოვრობთ და ვიცით, რომ ბევრ ასეთ სივრცეებში კონდიცირება მაგალითად იკრძალება, ხო, რეგულაციით არ არის დაშვებული. რა შეუძლია ასეთ შემთხვევაში ელექსირს? დიახ, ესე იგი, ჩვენ ამერიკის გარდა გვაქვს ევროკავშირის აღიარების სერტიფიკატი, ასევე ესე ქვია article 95, ანუ 95 სტატია, სადაც არის ყველა ის კომპანია, რომელიც წარმოებელი კომპანია, რომელიც და რომლის პროდუქტიც ევროკავშირის ტერიტორიაზე ნებადართულია. ერთადერთი ქართული კომპანია, რა თქმა უნდა, ვართ ჩვენ. და მთელს ევროკავშირში შეგვიძლია, რომ ჩვენი პროდუქციის ექსპორტი დღესვე განახორციელოთ. ესე იგი, ევროკავშირში არსებობს სულ ხუთი ტიპის სადეზინფექციო საშუალება. ეს არის ადამიანებისთვის, ცხოველებისთვის, არაცოცხალი ზედაპირებისათვის, როგორიც არის სამედიცინო ინსტრუმენტები, როგორიც არის მაგიდები და ასე შემდეგ, ბევრი სხვა რამე ზედაპირები, ესე იგი. მეოთხე ეს გახლავთ წყალი, მეხუთე გახლავთ ჰაერი. ჩვენ ხუთივე კატეგორიაში სერტიფიცირებული სადეზინფექციო საშუალებები გვაქვს. ჰაერის გასაწმენდად 1 ლიტრი ელექსირით, ნისლით, ანუ ცივი ორთქლით, ნისლმდენი აპარატით, ფოგერიფია ინგლისურად, ნისლმდენი აპარატი ქართულად, ხდება 100 კუბური მეტრის დეზინფექცია, ჰაერის დეზინფექცია. ძალიან ხშირად ადამიანები ბზარმებენ ხოლმე კვადრატული მეტრობით. ჰაერი მოიხსენებათ, რომ კუბური მეტრობით იზომება. ეს ხო სივრცე არის და კვადრატულობა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რამდენი კვადრატია და რამხელა სიმაღლე. ამიტომ 1 ლიტრი ელექსირით შესაძლებელი არის 100 კუბური მეტრი ჩვეულებრივი არაკრიტიკული ზონების, ანუ ეს არის ოფისები, სახლები და სხვა დეზინფექცია. კრიტიკულისათვის, ანუ საოპერაციო ბლოკებში, პალატებში, სხვა სპეციალური დაბინძურების ადგილებში განსხვავებული დოზირება არსებობს, მაგრამ ახლა თქვენ მაყურებელს ეს არ აინტერესებს და დროს არ დავაკარგინებ. ესე იგი, ჩვენ ვამბობთ, რომ ელექსირთან მუშაობის დროს ჩვენი კლიენტები, ჩვენი პარტნიორები იღებენ ზუსტ ინსტრუქციას იმის შესახებ, თუ რა პროდუქტი გვაქვს, როგორ უნდა გამოიყენონ და რა გაზომვადი შედეგი უნდა მიიღონ. ანუ ადამიანი, რომელიც ელექსირს მოიხმარს, ან კომპანია, მან ზუსტად იცის KPI რა არის, ანუ გაზომვადი შედეგი. რა შედეგს უნდა იღებდეს და ეს შეიძლება დავთვალოთ, რა დამატებითი ხეირი შეუძლია ელექსება მოუტანოს. ახლა კონდიცირებაზე უნდა თუ შეიძლება მოკლეთ, ჩვენი დრო იწურება, ხო? ახლა მოგახსენებთ, ანუ ელექსირს აქვს ტექნოლოგიური გადაწყვეტილება, რომ დახურულ სივრცეებში
კონდიცირებასთან ელექსირის შერწყმით, ანუ ერთობლივი ტექნოლოგიური გადაწყვეტით, ჩავრთოთ კონდიციონერი. ძალიან ვრცელი სალაპარაკო იქნება რა და როგორ მზად ვარ სახელმწიფო ან კერძო სტრუქტურებს პირადად და ჩვენი კვალიფიციური კოლეგების საშუალებით აუხსნა და დოკუმენტურად მივაწოდო მასალა. დიდი მადლობა, ეს კომპანია ელექსირის თანადამფუძნებელი გიორგი ზვიადაძე იყო. მე კიდევ ერთხელ გივოცავთ აღიარებას და სერტიფიკატს, რომლის გამოც ჩვენ დღეს გთხოვეთ გადაცემაში მონაწილეობა, წარმატებებს გისურვებთ საერთაშორისო ბაზარზე. მადლობთ, ამით ვასრულებთ თქვენთან საუბარს და გავდივართ რეკლამაზე.